PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ეს არის თბილისის არხი. რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიესთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ილამ შვიდობისა კვამოგესალმებით ჩვენ თავარი თემით თავარ სტუმართან ერთად დაგიბრუნდით. მე და ირმა ებრალიძე ვართ სტუდიაში და ფიქრობ, რომ განსაკუთრებით ქალბატონებისთვის იქნება საინტერესო ეს თემა. მოგეხსენებათ, უკვე გაზაფხულია, რაც შეეხება თავის მოვლას. ნებისმიერი ქალბატონისთვის ეს არის მნიშვნელოვანი, თუმცა როცა ვსაუბრობ თავის მოვლაზე, პროფესიონალების რჩევები გასათვალისწინებელია. როგორ შევარჩიოთ თავის მოვლის საშუალებები, საგაზაფხულო რეკომენდაციები? ჩემოგვიერთა კლარენსის ტრენინგ მენეჯერი მაია ჭიღლაძე. მოგესალმებით ქალბატონო მაია, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. და როგორც აღნიშნე, ფიქრობ, ქალბატონები განსაკუთრებით დაინტერესდებიან ამ თემითან. აქვე მინდა დავანონსო ის, რომ კარგი იქნება თუ ყურადღებით მოგვისმენთ. იქიდან გამომდინარე, რომ გაცემის მეორე ნაწილში ვიქტორინა გელოდებათ და შესაბამისად, თუ მართებულ სწორ პასუხს გაგცემთ დასმულ შეკითხვაზე, თქვენ კლარენსისგან ძალიან კარგი სასაჩუქრე, ასე ვთქვათ, პაკეტი თუ საჩუქარი გადმოგეცემათ. ამაზე უკვე ქალბატონი მაია გვესაუბრება. მთავარია გვისმინოთ ყურადღებით და აქვე გეტყვით, რომ შეკითხვა ძალიან მარტივი იქნება. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99. დაგვირეკეთ ასევე, გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, My Videoge-ზე. მოგესალმებით ქალბატონი მაია, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. თავის მოვლის საშუალებებზე ვსაუბრობთ და როგორც უკვე აღნიშნე, პროფესიონალის რეკომენდაციები მნიშვნელოვანია. კარგი, სანამ უშუალოდ დავიწყებთ ამაზე საუბარს, მე მინდა ჩვენს მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ზოგადად პარისის ისტორია. იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ მართლაც თავის მოვლაზე, ეს არის ნომერ პირველი ბრენდი, ხო, ასე ვთქვათ. გავიხსენოთ ისტორია. სა დაიბადა ეს ბრენდი? მიუსალმები საქართველოს რადიო იმედის მსმენელებს და ვისაუბროთ ახლა თავის მოვლის საშუალებებზე. ძალიან საინტერესო ბრენდია კლარენსი, რომელიც ლუტეციის მაღაზიათა ქსელშია წარმოდგენილი უკვე მრავალი წელია. ის დაიბადა საფრანგეთში, კერძოდ პარიზში, 1954 წელს. მისი დამაარსებელი იყო ჟან კურზიე კლარენსი, რომელიც ასე ვთქვათ, გამუდმებით ფიქრობდა ქალბატონებზე და მან ასეთი დასკვნა გააკეთა, რომ როცა ქალბატონი ლამაზია, ის არის ბედნიერი. როცა ბედნიერია, ის არის ყველგან, ასე ვთქვათ, კარგ განწყობაზე, უფრო პროდუქტიული, ოჯახში უფრო მეტი შესაძლებლობები აქვს, უფრო კეთილია და კარიერაშიც უფრო მეტ წარმატებას აღწევს. ზოგადად წარმატებულია ასეთ ქალბატონი. რა თქმა უნდა, ყოველთვის ასეა. მინდა დავიწყოთ ეგედან, რომ კლარენსი ნომერ პირველი ბრენდია უკვე მრავალი წელია ევროპაში. ისე დიდ ქვეყნებში, როგორც არის საფრანგეთი, იტალია, დიდი ბრიტანეთი, ესპანეთი, პირველობას არ უთმობს უკვე მრავალი წელია. აქვს არაჩვეულებრივი სახის მოვლის საშუალებები, ტანის მოვლის საშუალებები და ეს არის ბრენდი, რომელიც ყველა მომხმარებლის, ყველა შეკითხვას ცემს პასუხს. ეს პრემიუმ ბრენდია. ყველა თაობის, რა თქმა უნდა, პრემიუმ ბრენდია. მას აქვს უამრავი, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი სია, რითაც შეიძლება, რომ ქალბატონების ყურადღება მიიქციოს და არა მარტო ქალბატონების, მას აქვს ასევე მამაკაცების ხაზიც. თავის მოვლის საშუალებებიდან პირველი, ასე ვთქვათ, მშვენიერი რუტინა, რაც შეიძლება, რომ ქალბატონებმა ყოველ დილას აღამოს გაიმეორონ. ეს არის პირის დაბანა, გაწმენდა და დატენიანება აუცილებლად. პირველ რიგში კანის აქვს უამრავი ჩამონათვალი კანის ტიპების მიხედვით და აუცილებელია ყოველთვის ქალბატონმა კანის ტიპის მიხედვით შეარჩიოს, ეს იქნება დასაბანი, ეს იქნება გამწმენდი თუ შემდეგი მოვლის საშუალებები. ვისაუბროთ რომელიმე პროდუქტზე დავუშვათ თუ? კი ბატონო, დავიწყოთ, მოდით, დილა, ხო, თენდება დილა, ქალბატონებს გვეჩქარება და რა უნდა გავაკეთოთ? აუცილებელი პირობა რა არის? აუცილებელი პირობა. ჩვენ ქონდა ადრე ცოტა მცარი შეხედულებები, რომ დილი თუ მხოლოდ წყალ შევისხავდით სახეზე, ეს სრულიად საკმარისი იყო და შემდეგ გაგვეგრძელებინა დაუშვათ შემდგომი თავის მოვლის საშუალებები. მაგრამ აღმოჩნდა, როცა ღამით ჩვენ ულით კანს, ხო, იგივე პირობებში ვიბანთ, ვისუფთავებთ, ვიტანიანებთ, ღამე როცა მოსვენებით მდგომარეობაშია ორგანიზმი, გაცხოველებლად მიმდინარეობს აღდგენითი პროცესები. ღამის კრემი ჩვენ გვეხმარება აღდგენაში, დატენიანებაში, მაგრამ მთლიანად ხომ არ შეიწოვება ეს კრემი კანზე, ზედაპირულად ჩება.
ასევე ის ტოქსინები, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში გამოიდანება. ამიტომ დილით შემოქალბატონება აუცილებელია. პირი კარგად დავიბანოთ დასაბანი საშუალებებით აუცილებლად. ეს იქნება მუსიკა, ფი, გამწმენდი საშუალებები აუცილებლად უნდა დავიბანოთ. უბრალოდ წყალი ამ ყველაფერს არშველის. და წარმოიდგინეთ, შემდგომში როცა მარტო წყლი ჩამოვიბანთ და ზემოდან უკვე შემდგომ პროცედურას ვაკეთებთ, რაც მოვიხმართ, კრემს მოვიხვათ, ეს ყველაფერი ხო ცუდად აისახება კანზე. შემდგომში ძალიან ბევრი მომხმარებელი უჩივის ხოლმე, რომ კრემის ახალზე არ კარგად არ გაუნაწილდა, ცოტა აღორდა, შეწოვა არ ხდება, ხდება გამონაყარის წარმოქმნა, კანი ისეთი ნათელი აღარ არის და აი თქვენ მერწმუნე თუ დამეთანხმებიან ქალბატონები და ამგზით გააგრძელებენ კანის მოვლას, რომ აი ორ კვირაში უკვე თვალნათელი შედეგი ექნება. ანუ ვიბანთ პირს, შემდეგ აუცილებლად უნდა ტონიზირება უნდა გაუკეთოთ ლოსიონები. აუცილებლად რომ კანი მოვამზადოთ შემდგომი ეტაპისთვის. შემდგომი ეტაპი ეს არის შრატი და ეს არის მერე კრემი. თუმცა ერთი და იგივე კრემი ყველა ტიპის კანისთვის არ არის. აი ამ ყველაფერს თქვენთან არიან სპეციალისტები შეუჩერებთ. ჩვენ ყავს ძალიან კარგი კონსულტანტები, რომლებიც გადიან უამრავ სწავლებებს. ჩამოდიან სპეციალისტები თვითონ საფრანგეთიდან. მე მაგალითად საფრანგეთში ვიყავი და მინდოდა მეთქვა, რომ კლარისი არის ბრენდი, რომელსაც თავისი ინსტიტუტი აქვს, თავისი ლაბორატორიები აქვს პარიზთან ახლოს. მე გახდით ამ ლაბორატორიაში და ძალიან ხშირად კარგი შეკითხვა და ამისთვის მომხმარებელს დაუსვამს ხოლმე შეკითხვა, რომ აი პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის სხვა ბაზარია, სხვა მხრიდან ჩამოაქვთ კრემები, ეს არ არის ნამდვილი ფრანგული, არ არის რაღაცა და მე სულად მინდა დაგეთანხმოთ, რომ ეს არის მცდარი წარმოდგენა, იმიტომ რომ ჩემი თვალით მაქვს ეს ყველაფერი ნანახი, როგორ ხდება ლაბორატორიებში, უზარმაზარ კონტეინერებში ამ ყველაფრის მომზადება. კლანის ისევ შემიძლია დავამატო, ყავს უამრავი ეთნობოტანიკოსები და მეცნიერები, რომლებიც გამუდმებით ზრუნავენ იმაზე, რომ აი ბუნების სიმდიდრე გამოიყენონ და ქალბატონებისთვის აი ამ კონტეინერებში მოათავსონ და შემდგომ სახის მოვლის საშუალებები და შესაძლოა ეს კითხვა იმიტომ ისმება, რომ ფასები მაინც განსხვავებულია, მაგალითად საფრანგეთში რო შეიწყიდო იგივე ბრენდი გაცილებით ძვირი, თუ ვერ დაგეთანხმებით ვიყავი მე თვითონ საფრანგეთში, სანამ არ გავიდოდი საზღვარგარეთ, მეც ასეთი წარმოდგენა მქონდა. ერთი და იგივე ფასები აბსოლუტურად და ძალიან ბევრ მომხმარებელს უთქვამს, რომ რაღა იქ ვიყიდო, ან დუტი ფრიში როცა შედიან, დუტი ფრის ერთი ის არქო გადასახადების გარეშეა, თქვენს კარგად მოგესალმებით და შეიძლება ცოტა ნაკლები იყოს, მაგრამ იქ ნაკლებად კვალიფიციური კონსულტანტები არიან. ოღონდ გაიყიდოს, რაღაც ბევრი დრო არ შეება, ძალიან ბევრი მომხმარებელი შედის და ჩვენთან განსაკუთრებულად მომხმარებას ხო დაახლოებით 9 საათი მაინც შეიძლება 1 საათის დავჭირდეთ, შეურჩიოთ კანის ტიპის მიხედვით, მიცოთ უამრავი ასე ვთქვათ რჩევა, რომელიც ცალკე კიდე უცხოეთში ფული. ეს რა პარადოქსია, მე მაგალითად პარიზში ხო ნახე გაცილებით ძვირი ღირს ვიდრე აქ არის ხო შეიძლება ასეთი შემთხვევებიც არის და მე მქონია შემთხვევა, რომ შესაბამისად ქედა გამომდინარე ჩდება ეს კითხვა, რა თქმა უნდა 25 წელს გოგონა მოსულიყო და მითხრა, რომ ძალიან კარგი კრემი შეიძინა დუტი ფრიში, ძალიან კმაყოფილიყო რაღაცა და გამოუკითხა მაინც, იმიტომ რომ კლარენს შეეხებოდა და აღმოჩნდა, რომ 50 წელზე მეტ კრემი ჰქონდა შერჩეული და ეს არაფერთ არ შეიძლება. შეიძლება 5 წლით გავასწროთ, როცა პრევენცია დაუშვათ, გახდო მაგას უქების დროს არის ხოლმე ხშირად, რომ კანი მოშვებულია და ამდო შეგვიძლია, რომ დაუშვათ მოвихმაროთ 25 წელს გოგონა 30 წლის კრემები ან 40 წლის კრემები, მაგრამ ეს ერთჯერადად უნდა მოხდეს და არა მუდმივად. აი 40 წლის ქალბატონმა შეიძლება დავუშვათ პლუს 50. რა თქმა უნდა, თუ მისი კანი მოითხოვს ამას ერთჯერადად, რა თქმა უნდა შეიძლება გამოიყენოს როგორც გამაჯანსაღებელი კურსი, ან გააგრძელოს. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ გენეტიკას მოულას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. წეგანაც აღნიშნეთ, არ არსებობს ულამაზო ქალბატონი, არსებობს ზარმაცი ქალბატონები. ჩვენ თუ ამ ყოველდღიურ რუტინას მიუყვებით, ჩვენი კანი იქნება არაჩვეულ მდგომარეობაში. აკადი დავიწყეთ დილით, დეკორატიული კოსმეტიკა, ჩავიტარეთ ეს ყველა პროცედურა, პირის დაბანა ნელთვილი წყლით ალბათ, ხო და არა ცილი წყლით, იმიტომ რომ ადრე იყო ხომ ესეც რაღაცა სტერეოტიპი, რომ სტრესის მიღება არანაირად არ უჭირდება, ხო კანსაც უჭირდება დამშვიდება, დაწყნერება, ნელთვილი წყალი ძალიან სასია, გამწვანდი ლოსიონი, რომელიც ტონიზირებას უკეთებს და გადაგვიდეთ კოსმეტიკა შატოზე, ან კრემზე, აუცილებლად მარტო ლოსიონი საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მოვამზადოთ ფონი დეკორატიული კოსმეტიკის შრატის დანიშნულებაზე. მე შრატის დანიშნულებაზე და ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ვარსკვლავური შრატი, ეს არის დაბლ სერუმი, რომელსაც გააქვთნია, ესე იგი თემ სოფლიოში ჩვენი ნომერ პირველი, ესე ვთქვათ, შრატია კლარენსის ბრენდის. თემ სოფლიოში ერთ წუთში იყიდება 5 ცალი. მას აქვს მრავალი ფუნქცია, მათ შორის 5 დატენიანება, აღდგენა, ახალი უჯრედებით მომარაგება, ჟანგბადით მომარაგება, სახეს
ერთგვარ რომ მას ხდის ჩვენი კანი არის უფრო გასხივოსნებული, გამოიყენება 25 წლიდან ნებისმიერ ასაკში, ასაკსა წინააღმდეგოა და ნუ საუკეთესო პროდუქტია. კი ბატონო, კარგით, სულ ცოტა ხანში ახლა სარეკლამო ჭრა ჩვენ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით და უკვე შეგახსენებთ, რომ დაგიბრუნდებით ვიქტორინით და თუ ყურადღებით გვისმინოთ, მე მგონი ჩვენი მსმენელისთვის არ იქნება რთული ის, რომ დასმულ შეკითხვებზე პასუხი გაგვცეს და გეტყვით, რომ კლარისისგან გადმოგეცემათ საუკეთესო საჩუქარი, მე მგონი გაზაფხულზე მით უმეტეს თავის მომის საშუალება და შეიძლება ამაზე კარგი იყოს ქალბატონისთვის. ღიათერის ტელეფონები ჩართულია, შეგახსენებთ 2-92-11-92-92-11-99 19 დაგვირეკეთ, გვიყურეთ რადიო მეც Facebook გვერდზე My Video G-ზე, სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. დროებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ეს არის თემის არხი რადიო მეცზე. ნინო მეუნარგიესთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. 31 მარტის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. შეიძინეთ ნივეა სპრეი 5 ლარად და 40 თეთრად. პალეტით მისაღებავი 4 ლარი და 55 თეთრი. დამატებით მიიღეთ 30%-ამდე ფასდაკლება პირის ღრუს მოვლის სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. Sisters Menis Centrში თქვენ შეგიძლიათ კვალიფიცირებულ აუდიოლოგებთან ერთად სმენის დაქვეითების გამოკვლევა და სმენის აპარატების მორგება. კონსულტაცია უფასოა. თბილისი, აღმაშენებლის გამზირი 171, ბათუმი, მელიქიშვილის 62, 596, 15, 79, 79. როგორია ნამდვილი ახალი ხორცი? ხორცი აუცილებლად უნდა იყოს ახალი და ქართული. უნდა გადიოდეს შემოწმებას, სანამ შენამდე მოვა. უნდა იყოს ისეთი, როგორიც შენ გინდა. გუდვილი, როცა გინდა ხარისხი. ხოლოდ ლიდერბეთზე აირჩიე სპორტის სასურველი აქცია 3-1, 1+1, 3+1 ან ჯეკპოტის მოგების შესაძლებლობა. დადებსონი ლიდერბეთზე სპორტის ნებისმიერ სახეობაში და გახადე მოგება შენზე მორგებული. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. უპრეცედენტო პირობები ფასის ბანკისგან. იპოთეკური სასხილ არში მხოლოდ 9.25%-დან, ეფექტური 10.54%-დან, ვადა 15 წლამდე. ისარგებლეთ საშეღავათო პერიოდით და დაიწყეთ სასხლის გადახდა 3 თვის შემდეგ. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. ლეგენდარული მარტი კროკობეცე აქცია, სადაც ყველა თანასწორია. ჩაერთე ყოველკვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 ტოიოტა რავოთხი და სხვა მრავალი პრიზი. კროკობეცე.com. გაერთე უსასრულოდ. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს? უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. რას ვაკეთებთ, როცა ყელი გტკივა? პირველი, ვებძვით ტკივილს. მეორე, ინფექციის განვითარებას. მესამე, ბრძოლა ბაქტერიებთან, ვირუსებთან და სოკოსთან. სამამოცანას მერტ ტაბლეტ დორიტრიცინს ვანდობ. დორიტრიცინი, კურნალობის გერმანული ხარისხი. დორიტრიცინი, რითაც მკურნალობ ხელს. დორიტრიცინი, ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიპს. ყველა მარკის ავტომანქანის ამორტიზატორები და რადიატორები 12 თვიანი გარანტიით. ასევე ავტომობილების შეკეთება და მომზადება ტექნიკური დათვალიერებისთვის ეს მოტორსის ყველა ფილიალში. ტელეფონი 2-700-595-00-13-48. მისამართი გახოკიძის 4. ის პოინტის გვერდით. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. ექსკლუზიურად გალფ კლუბის წევრებისთვის GPI ჰოლდინგისა და გალფის ერთობლივი აქცია. დააგროვება რაზე 500 ქულა და გადაცვალე 7500 ლარის ლიმიტის ავტოდაზღვევაში. ეწვიე ვებგვერდს gpi.gulf.g და დაიზღვიე 2 წუთში. იმოძრავე ჩვენ და გაზღვავთ. ბეკო გაზაფხულის დადგომას გილოცავთ. შეიძინეთ სანის ბრენდის ტელევიზორები 349 ლარიდან ექსკლუზიურად ბეკოში და მიიღეთ ტელევიზორის საკედის საჩუქრად. ბეკო, გაზაფხულის ოფიციალური პარტნიორი. 2-15-50-50. Mega Leaderboard Betlive-ზე პირველი ადგილი გარანტირებული 100000 ლარი. 4 მარტიდან ითამაშე სლოტები Betlive-ზე. Betlive, გაერთე შეგემოზე. გემრიელად და სწრაფად დანაყრება გსურთ? აირჩიეთ მითანას ბლინები კარტოფილით. მითანას გაყინული ნახევარფაბრიკატები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. მიირთვით გემრიელად. ხველა სამკვირაზე მეტი ხანგრძლივობით. წონაში კლება, ტემპერატურის მატება, ღამის ოფლიანობა. ეს შეიძლება იყოს ტუბერკულოზი. დაავადების დიაგნოსტიკას და მკურნალობას სახელმწიფო უზრუნველყოფს. გახსოვდეთ,
რომ ტუბერკულოზი იკურნება და პლანეტის მილიონობით ადამიანმა ის სრულად დაამარცხა. ყველა ერთად ტუბერკულოზის წინააღმდეგ. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობიური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ეს არის დილის არხი. რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. დილავ შედობის აკვა მოგესალმებით. მე მთავარი თემით თავარ სტუმართან ერთად დაგიბრუნდით. გეტყვით რომ ძალზედ აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით ქალბატონებისთვის, თუმცა მამაკაცებისთვისაც რატომაც არა, თავის მოვლის საშუალება ყველასთვის აქტუალურია. გეტყვით რომ კლარისის ტრენინგ მენეჯერი მაია ჭიღლაძეა დღეს ჩვენთან თავის მოვლის საშუალებებზე. ჩვენ უკვე გაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ, თუმცა რა სასაუბრო ბევრია, დეტალურად ჩავყვებით, განვიხილავთ ყველაფერს. მე მგონი უპასუხოთ არც ერთ შეკითხვას არ დავტოვებთ. აქვე შეგახსენებთ რომ ღიათერის ტელეფონი ნები ჩართულია 2-92-11-88-2-92-11-99 დაგვირეკეთ და ასევე გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე My Video G-ზე და მე მინდა გაცემს მეორე ნაწილი ვიქტორინით დავიწყოთ, იმიტომ რომ ჩვენს მენელს დავპირდით და თქვენ ახლა შანსი გაქვთ რომ ძალიან კარგი საჩუქარი მიიღოთ კლარენსისგან, მხოლოდ პირობა ერთია, დასმულ შეკითხვაზე უნდა გაგვცეთ სწორი პასუხი. თუმცა თუ ყურადღებით გვისმინეთ, მე მგონი პასუხის გაცემა ჩვენს მსმენელს არ გაუჭირდება და შეკითხვას ქალბატონი მაია დასვავს, გისმენთ. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მსმენელს და შეკითხვა ასეთია: სად დაიბადა და სადაური ბრენდია კლარენსი? სად დაიბადა და სადაური ბრენდია კლარენსი? ღია ეთერის ტელეფონები ჩართ ულია 2-92-11-88-2-92-11-99 დიმეორებ შეკითხვას. კარგად დაფიქრდით, სად დაიბადა კლარენსი? დარეკავენ, ჩვენ მანამდე გავაგრძელოთ. არის უკვე ხალხი. და აბა თუ გამოვიცნობ ქალბატონია თუ მამაკაც? მე მაინც ფიქრობ, რომ ქალბატონი იქნება. გისმენთ დილამ შვიდობის. გამარჯობა. აჰა, ქალბატონია, გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენი სახელი? კეთი. აა, კეთი, და მე ვფიქრობ, რომ ეს ახალგაზრდა გოგონა, ხმაზე ვატყობთ. კეთი, თუ საიდუმლო არ არის, რამდენი წლის ბრძანდებით? 25. 25-ის. კარგი, კეთი, მოკლედ დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვისმენთ და აქტიურობთ. აა, თქვენ უკვე პირველი ბლოკიდან გვისმენთ? კარგით, მაშინ ქალბატონი მაია შეკითხვას გაიმეორებს. გისმენთ? აბა, კეთი, ისე ყურადღებით გვისმენდა და გვეტყვის, რომ სად დაიბადა და სადაური ბრენდია კლარენსი. სადაური ბრენდი? აჰა, ძალიან კარგი. ხო, გამარჯვებული. გილოცავთ, გილოცავთ კეთი და თქვენ გადმოგეცემათ კლარენსისგან საჩუქარი და მაინტერესებს საჩუქარი თქვენთვის თუ მიართმევთ ვინმეს? ისეთი ბრენდია კლარენსი, რა თქონდა ჩემთვის. კარგი, მიხარია, რა ეს გილოცავენ უკვე. კი ბატონო, ახალგაზრდები მითუმეტეს გილოცავთ და არ გათიშოთ თქვენს საკონტაქტოს, ჩვენ ჩავიწერთ. ასე რომ საუკეთესო საჩუქარი კეთი, სხვა რას ნიშნავს, როდესაც ჩვენი მსმენელი მართლა ერთგულია და დილიდან გვისმენს და მითუმეტეს როდესაც სამსახურში მიემგზავრებიან და ახალგაზრდა გოგონა იცნობს კლარენსს. ეჭთ რა არის, მაგრამ დაკვირვებული ვარ, რომ მითუმეტეს როდესაც ახალგაზრდებზე საუბრობთ, ახალგაზრდები ძალიან გათვითცნობიერებულები არიან და ჩვენ სხვათვის ეთერში სანამ შემოვიდოდით, აღვნიშნეთ, რომ ქალბატონები გადასული არიან თავის მოვლის საშუალებას და ეს არის ძალიან აქტუალური. და 25 წლის ვარო და მაინტერესებს, როდესაც დავშვათ კრემებზე ვსაუბრობთ, დავიწყოთ, მოდით, აი 25 წლიდან. ვნებავთ 20 წლიდან, ანუ რა სახის კრემებს თავაზობთ?
როგორც აღნიშნეთ, კარეზე არის ბრენდი, რომელიც ყველა მომხმარებელს, ყველა მოთხოვნას პასუხობს, ყველა კითხვაზე აქვს პასუხი. მას აქვს კრემები, რომლებიც შეიძლება გამოვიყენოთ უკვე ახალგაზრდა ასაკიდან, ახალი ხაზია Michael Lawrence-ი, რომელიც დაახლოებით 13-14 წლის ასაკიდან უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს არის ხაზი, რომელიც დამზადებულია აბსოლუტურად ნატურალურ ინგრედიენტებზე. თქვენ წარმოიდგინეთ, 98% არის ნატურალური ინგრედიენტები და ეს არის ბრენდი, რომელიც არის მხოლოდ შეიძლება გამოიყენონ ვეგანებმაც და მე მგონი ჩვენ მომხმარებელმა იცის, რომ ვეგანები ესენი არიან, რომლებიც ხორცის პროდუქტებს საერთოდ არ მიირთმევენ და მე მგონი არც ერთ ბრენდს არ აქვს ესე გამორჩეულად ასეთი ხაზი. ეს არის ხაზი, რომელიც აბსოლუტურად ნატურალურ ინგრედიენტებზეა დამზადებული და არის ხილის და ყვავილების ესე ვთქვათ კოქტეილის მუზი, რომელიც შეუძლია გამოიყენოს გოგონამ, ქალბატონმა 30 წლის ასაკამდე. დატენიანება, ყვება, სახის გასხივოსნება, რაც ჭირდება ამ ახალგაზრდა ასაკში, ენერგიის მინიჭება, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახალგაზრდა თაობა უკვე ციფრულ ტექნოლოგიებზეა გადასული. ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებიც ბრენდებზე აქვთ მოთხოვნა და მას შეგვიძლია ვესაუბროთ როგორც თანატოლებს და არა როგორც პატარებს და კლანესმა ამაზედაც თავის გასაგებად ბრენდებზე საუბრობთ. კლანესი ნომერ პირველი ბრენდია, არა მარტო ევროპაში, მე ვფიქრობ საქართველოშიც, იმიტომ რომ აი ნახეთ უკვე 20 წელია მას პირველობა უჭირავს და ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს და ძალიან ბევრი იცნობს. მას აქვს ფართო ხაზები, დამატერიანებელი ხაზი, ჰიდროესენშელი, განსაკუთრებით კარგია როცა გაზაფხული მოდის, ახლა მოგეხსენება ზამთარში ჩვენ ისე კარგად ვერ ვიკვებები, ვერ ვიღებთ იმდენ ვიტამინებს, წყალს და კანი უფრო მეტად გამომშრალი, ამიტომ დატენიანება ამ ეტაპზე ძალიან კარგი. აქაც ხახის ტიპების მიხედვით შეგვიძლია გამოვიყენოთ. უნივერსალური შრატი აქვს, არაჩვეულებრივი ნიღბები აქვს, სამი ტიპის ნიღბები აქვს. ჰიდროკომფორტი, რომელიც მშრალი კანისთვის არის სოსნიღბი, რომელშიც ორმაგი ჰიარულონის მჟავა შედის და შეუძლია 10 წუთის განმავლობაში, როცა კანი გამომშრალია, დახმარება საჭიროებს, გავიკეთოთ და ჩამოვიწმენდეთ ლოსიონი ან თემამის განმავლობაში გავიჭერეთ. საინტერესო ფასები რამდენად ხელმისაწვდომი, ანუ ჩვენ თვით რომ ეს არის პრემიუმ ბრენდი, მაგრამ ბრენდია, აქციები არ ასაკვირველია, ფასები ხელმისაწვდომია, არ არის ძალიან დიდი ფასები და მინდა რომ მსმენელი გავახარო და უთხარო საგაზაფხულო განწყობა ლუტეციაში კვლავ გრძელდება 29-30 მარტს ვეპატიჟებით ჩვენს მომხმარებლებს ლუტეციის ქსელის ყველა მაღაზიაში ბათუმის ჩათვლით. ჩვენ გვექნება კლანესის ბრენდზე 30%-იანი ფასდაკლება, გვექნება შემოთავაზებები, ასევე პატარ-პატარა საჩუქრები და გვექნება კიდე სრულად უფასო კონსულტაციები, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია და წეგანაც მოგახსენეთ, ჩვენი კონსულტანტები არიან ძალიან ესე ვთქვათ კონფიდენციალურები ამ საკითხში. მათ ესმით ყველაფერი გაჩნდება ჩვენთან, რა თქმა უნდა, უცხოელი სპეციალისტები ჩამოდიან. თვითონ ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი კლანეს აქვს ესეთი მოტივაცია, ვინც არის ყველაზე კარგი კონსულტანტი, რომ წლის განმავლობაში თავისი შესრულებული გეგმის მიხედვით, თავისი ასე ვთქვათ პროდუქციის გაყიდვის თვალსაზრისით, ვინც პირველ მეორე ადგილებზე გადის, ისინი სამოგზაუროდ მიდიან საფრანგეთში, თვითონ პარიზის ინსტიტუტში მიდიან და თავის თვალით ნახულობენ ამ ყველაფერს და ესწრებიან ტრეინინგებს და ყველაფერს. ასე რომ ქენი ქსელი არის ექსკლუზიური შემომტანი, ხო, ამ ბრენდის მხოლოდ ქენს ქსელშია. ჩვენს ქსელშია მხოლოდ და ვეპატიჟებით 29 და 30 მარტს კლარენსის ბრენდზე 30%-იან ფასდაკლებაზე. ჩვენ ვისაუბრებთ ძირითადად კრემებზე, მაგრამ ამ ბრენდს აქვს ასევე თვალის მოვლის საშუალებები. განსაკუთრებით აქტუალურია უკვე ალბათ 40 წელს ზემოთ. 40 წელს ზემოთ, 30 წელს ზემოთ. რა ხდება 30 წლის ასაკში, ხო? მეცნიერებმა დაანტკიცეს, ჩვენ ვისაუბრეთ კლარენსის უამრავი ეთნობოტონიკოსები და მეცნიერები, რომლებიც გამუდმებით მუშაობენ ამ საკითხზე და აღმოჩნდა, რომ ყველაზე პირველად, ხო, 30 წლის ასაკში ქალბატონია დაკავებული, ნუ კარიერა უნდა რომ გაიკეთოს, ბავშვები გააჩინოს და განსაკუთრებულად გადაღლილია საღამოობით ბევრი დრო მიდის უძილობ და ეს უკვე აისახება ჩვენს კანზე და აღმოჩნდა, რომ ამ შემთხვევაში ხდება უკვე პირველადი ნაოჭების გაჩენა, სახი ფერის ჩამქრალი იერი და სწორედ ამისთვის კანესმა შექმნა 30 წლის ზემოთ ხაზი, რომელიც არის ხაზი, რომელსაც აქვს დღის და ღამის კრემები, აქვს თვალის ირგვლივ ასევე საშუალებები, რომლებიც პირველად ნაოჭს ებრძვის და აუცილებლად უნდა გამოიყენოთ დღისითაც და ღამითაც და ეს ჩვენი ვარსკვლავური პროდუქტი, ეს არის დაბლ სერუმი. ეს ხაზი არის მულტიაქტივის ხაზი, ესე ქვია, ანუ გააქტიურება იმ რესურსების, ხო, ვარსკვლავურ პროდუქციას როგორც ვარსკვლავურ პროდუქციას ხო, ა პროდუქტს ხუთი ფუნქცია აქვს, ატენიანებს კვებავს, შანგვადით ამარაგებს, ახალი უჯრედების წარმოქმნას უწყობს ხალს კომპლექსურია ნამდვილად და გამოიყენება ყველა ასაკში, ესე ვთქვათ 25 წლის ასაკიდან.
შემდეგ მოდის 40 წლის ასაკი, ხო? 40 წლის ასაკში უკვე ქალბატონი ჩამოყალიბებულია, შვილები გაზრდილია, მან მიაღწია თავისი კარიერის პიკს, მან იცის უკვე რა სურს, რა უხდება, მინი, მაქსი, მიდი და მას სურს უკვე რომ გამოიყურებოდეს, არაჩულობდა მეტი დრო დაუთმოს თავის კანს. ამ შემთხვევაში კანზე აღინიშნება უკვე ნაოჭი, ცოტა სახის ოვალის მოშობა და კანს ჭირდება ექსტრა ფირმინგი, ანუ გამკვრივება უფრო მეტად ნაოჭებთან მუშაობა და ჩვენ გვაქვს ხაზი ექსტრა ფირმინგი, რომელსაც ახალი პროდუქტები შეემატა, გაუმჯობოსებული, ეს არის ექსტრა ფირმინგის შრატი, რომელიც ორმაგი აჭიმვის ეფექტი აქვს და არის არაჩვეულებრივი და იმ ქალბატონების ეს საყურადღებოდ მინდა, ვისაც უყარს დაბლ სერუმი დაუშვათ და მეორე შრატი შემოვიდა, რომ როგორ შეიძლება გამოიყოლოთ. შეგვიძლია დაბლ სერული ღამე გამოიყოლოთ ღამის კრემთან ერთად და დღე დილით ამჭიმავი ეფექტით, ორმაგი ეფექტით, დღის შრატი, ექსტრა ფირმინგი. ასევე თვალის ირგვლივ ჩდება პირველადი ნაოჭების უფრო გაღრმავება, შეშუპება, შეშუპება იწვევს უძილობას, ან ლიმფური ძარღვების გაუვალობა როცა ხდება, ლიმფის დაგროვება, ამ შემთხვევაში ხდება თვალის ირგვლივ შეშუპება, ხო, სილურჯეები. ამ შემთხვევაში ყველაფერს ესებს ახალი ექსტრა ფირმინგის თვალი, რომელსაც მომენტალური აჭიმვის ეფექტი აქვს. ადრე ორი პროდუქტი ჰქონდა, ახლა შეიცვალა ერთი პროდუქტით. ასევე გვაქვს 50 წელზე მოთ ქალბატონებისთვის 50 წელზე მოთ ქალბატონებისთვის, რომლებსაც ასე ვთქვათ, უნდათ რომ უფრო მეტად ახალგაზრდულად გამოიყურებოდნენ. ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ ასაკში ჩვენ ხასა არ უსვათ ამას რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში რა ხდება? ხდება ასაკობრივი ლაქების წარმოქმნა, თქოში რა შეგიმჩნევიათ. უკვე ჩვენი სამკუთხედი აღარ არის, უკვე გრავიტაცია, ესე ვთქვათ, სახის ნაკუთები უფრო მოშვებულია, ჩდება ნაოჭები და ასე ვთქვათ, ბატის ნაფეხურებს რომ ეძახიან, რომელსაც ესე ვთქვათ, ჩვენი წლებთან ერთად გვემატება. კლარენსის აქვს ესეთი საშუალება, ეს არის სუპერ რესტორატივის ხაზი, ანუ უკვე ხდება რესტავრაცია, აღდგენა, ასაკთან ბრძოლა, ლაქებთან ბრძოლა აქვს, დღის და ღამის კრემები აქვს, შრატი აქვს, თვალის ირგვლივ აქვს უნიკალური ნიღაბი, დასაკრავი, რომელიც არის არაჩვეულებრივი. ეს არის ფაჩებს ეძახიან, თუქსმენია, მთლიანად მაგრდება მთელ სახეზე და რით არის ეს პროდუქტი დაუშვათ სხვებისგან განსხვავებული, რომ ჩვენ შეგვიძლია 15 წლის განმავლობაში პროდუქტი გვეკეთოს სახეზე და თან საქმე ვაკეთოთ სახლში, ჩავრთოთ მტვერ სასრუტი, საუზმე მომზადოთ შვილებს, მეუღლეს, არ საჭიროებს წამოწოლას, მაგრდება შუბლზე, ყურებზე და ჩამოდის ყელის არეზე, რაც ასეთი მნიშვნელობაა. და რა ინტენსივობით უნდა გამოვიყენოთ ეს? 5 პაკეტი შედის მასში და სასურველია რომ კვირაში ერთხელ გავიკეთოთ. ეს ჩათვალეთ, რომ აი დღეს ძალიან მონდურია, ტრენდულია მეზოთერაპია, ნემსები მკურნალობა, ალბათ ვისაც არ უყვარს და უსისხლო მეთოდებით ურჩევნია თავს მკურნალობას, მათთვის არის უებარი საშუალება, ძალიან კარგი, ხო, ძალიან კარგი. და თუ გამოიყენებთ ამას, თქვენ აი ერთ თვეში უკვე მიიღეთ საუკეთესო შედეგს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ერთი შრატის მოცულობა არის 30 მილილიტრი ნებისმიერი შრატის. ყველა ხას აქვს თავისი შრატი, პლუს დაბლ სერუმის შრატი, რომელიც ყველა ასაკში გამოიყენება. დამატენიანებელ ხას თალკე შრატი აქვს, ექსტრა ფირმინგის ხას თალკე შრატი აქვს, სუპერ რესტორატივის ხას შრატი აქვს და აი ეს ერთი ნიღაბი შეიცავს შრატის 30 მილილიტრის რაოდენობას. წარმოიდგინეთ, როგორი ინტენსიურია და როგორი კარგი მოვლის. დიახ, და 29-ში ან ნიღაბზე იქნება, ყველა პროდუქტზე იქნება 29-ში და 30-ში ლოტეციის ყველა ქსელში, ბათუმის შატვით 30%-იანი ფასდაკლება. გვექნება ასევე საჩუქრები პატარ-პატარა და ველოდები ჩვენს მოხმარებას აუცილებლად. დიახ, ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ კლარენსის ტანის მოვლის საშუალებაზე, რომელიც მე ვთვლი რომ სოფლიოში არის ნომერი პირველი. თუმეტეს, გაზაფხული, გაზაფხული, ზაფხული, ან ის უნდა გავიხადოთ, უნდა გავიხადოთ ასეკული რა შედის ამ ხაზში. აი უამრავი, როგორც კანის მოვლის საშუალებები აქ, ისევე აქ ტანის მოვლის საშუალებები. წეგან პირველ ბლოკში ჩვენ აღვნიშნოთ, რომ კანის მოვლის დააწყება აუცილებელია დაბანა გასუფთავებით, ასევე აუცილებელია კვირაში ერთხელ ჩავიტაროთ ჩვენ სახიდან მკვდარი უჯრედების მოშორება, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ კრემი უფრო ღრმა ფენებში ჩავიდეს და უფრო კარგად მოხდეს პროდუქტების შემდგომი მუშაობა. ამისთვის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ უნიკალური პროდუქტები, რომელიც კლარენს გააჩნია. ეს არის პილინგი, ვისაც მზობიარე კანი აქვს, კუპეროზა აქვს ზედაპირულად. ეს არის კრემივით, კრემის
კონსისტენციის საშუალება, რომელიც ოდნავ დანამულ კანზე უნდა წავიშოთ, ვიჩერეთ ერთი წამი, როცა შეშრება, როგორ ჭუჭყი უნდა დავაფიქსიროთ ხელით კანი, რომ არ ესე ვთქვათ, გავწელოთ, უნდა დავაფიქსიროთ და როგორ ჭუჭყი უნდა მოვიშოროთ და შემდეგ უნდა ჩამოვიბარათ. მეორე საშუალება არის ეს კრაბი, რომელიც არის უფრო უხეში ნაწილაკები შედის შიგნით, უფრო კარგად ასუფთავებს, უფრო ღრმად ასუფთავებს კანს, ვისაც უნდა შავი წერტილების მოშორება, მკვდარი უჯრედების მოშორება, მათთვის არის ესე ვთქვათ უებარი საშუალება და შემდგომ ხდება უკვე ნიღბების გაკეთება, როგორც აღნიშნეთ, რომ უამრავი ნიღბები გვაქვს სამი დამატენიანებელი და ხა გადავიდეთ ტანის მომის საშუალებას. ტანსაც ჭირდება მკვდარი უჯრედების მოშორება. ქალბატონებიოთ და ხშირად შეგვიმჩნევია, რომ ზამთარში როცა კოლგოც ვიხდით, რომ ხანდახან თეთრი ნაფიფქები შეგვიმჩნევა. ეს არის ზუსტად ეს მკვდარი უჯრედები, რომელიც აუცილებლად ჭირდება, რომ კანს მოშორდეს. გვაქვს არაჩვეულებრივი უნიკალური ტანის ქრაბები. ეს არის ერთია ზღვის მარილის და შაქრის ნაზავი ეთერზეთებთან ერთად, რომელსაც აქვს საოცარი არომატი. ჩვენ შეგვიწვია სახლში, ჩვენს პირობებში მოვიწყოთ სპა. წარმოიდგინეთ. აბა როგორ? აი ასე რომ გამოვიყენოთ აი ეს სკრაბი, ხო, რომელიც დაიტანება ოდნავ ნამიან კანზე, მასაჟის მოძრაობებით უნდა შევიზილოთ და ჩამოვიბანოთ. გვაშორებს აბსოლუტურად მკვდარ უჯრედებს და გადავიდეთ შემდეგ მოვლის საშუალებაზე. გვაქვს დამატენიანებელი კრემები, შიბათერთან ერთად, ეს არის მშრალი კანისთვის. განსაკუთრებით კარგია მათთვის, ვინც აქტიურად ეწევა, ესე ვთქვათ, სპორტს ან დადის ყოველდღურად აუზზე. ქლორიანი წყალი მოგეხსენებათ, რომ ცოტა სტრეს აყენებს თავს, ამიტომ აშრობს და საჭიროა მისი დატენიანება და სწორედ აი ეს დამატენიანებელი კრემი, რომელიც ბათერთან ერთად არის, ძალიან კარგია. ასევე გვაქვს გამანკვრივებელი კრემები და ჩვენი ვარსკვლავური პროდუქტია გასახტომი, მასვალტი, ბოდი შეიპინგის კრემი, რომელიც მერწმუნეთ, რომ 5 სანტიმეტრს აკნებლებს ჯიუტ ცხიმებს. ჩვენ ხშირად ვგებით დიეტაზე, განსაკუთრებით გაზაფხულზე, როცა გვინდა რომ გამოვაჩინოთ ჩვენი სხეული, მაგრამ ყველა ნაწილი სხეულის ხომ ერთდროულად არ ხდება თანაბრად. არსებობენ ჯიუტი ცხიმები, რომელიც ადიპოციტების სახით არის ცნობილი. ამ ჯიუტის ცხიმების დამშლელია სწორედ ეს კრემი, რომელიც მოგახსენეთ შეიპინგის კრემი. რომელიც თუ მასაჟს გავიკეთებთ, არის არაჩვეულებრივი და ნამდვილად მერწმუნეთ, რომ საუკეთესო შედეგებს მიიღებთ, მაგრამ სახლის პირობებში თქვენ თვითონაც შეგიძლიათ მასაჟის მოძრაობები შეიზიროთ. თქვენ თქვით, რომ 5 სანტიმეტრს ააკლებს და მრავალ ჯერადი გამოყენების შემდეგ თუ ეს არის 1 კილა, რომელიც 200 მილილიტრია, ხო? Ну, დაახლოებით 1 თვის განმავლობაში თუ თქვენ თლიანი სხეულის მასაჟს ვიტარებთ, ყოფნის 15 მასაჟს, თუ ადგილობრივად, მხოლოდ იმ ადგილებში გვინდა, სადაც ეს ჯიუტი ცხიმებია ჩალაგებული, 15 მასაჟს ყოფნის და არის საოცარი კანი, ხდება აბრეშუმივით ნაზი, ელასტიური. ჩვენ გვაქვს უნიკალური პროდუქტები. აბა რომელ ბრენდს აქვს ფეხძიმე ქალბატონებისთვის ციგნი გვაქვს ჩვენ და ფეხძიმე ქალბატონებისთვის საოცარი ციგნი აქვს, სადაც მოცემულია მთლიანად როგორ უნდა მოუვაროთ თავს ფეხძიმობის პერიოდში, რით უნდა ვიკვებოთ, როგორ უნდა ვივარჯიშოთ. შემდეგ არ გაჩნდეს ნახესქების სტრიები, რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს უნიკალური ანტისტრიჩ ნიღას კრემი, რომელიც 200 მილილიტრია, ესეც ჩოლებრი არომატი აქვს და თენ სხეულზე შეგვიძლია გამოიყენოთ. ბავშვის ყვების დროსაც კი შეგვიძლია, ზუსტად ყვების დროსაც რომ გამოიყენოთ. იმდენად უნიკალური და უსაფრთხო პროდუქტია. ასევე უნიკალური ზეთები გვაქვს, ნატურალური 100%-იანი გასახტომი, გამამკვრივებელი, ზედმეტი სითხის გამომდენი, ფეხის კრემები გვაქვს საოცარი. განსაკუთრებით ისეთი ქალბატონებისთვის, ვინც ფეხზე მუშაობს, სტუდენტებისთვის, ფეხზე დგომა უწევს, მენთოლთან ერთად არის მომენტალურად იწევს სისხლძარღვების გაფართოებას, სიმსუბუქის შეგზავნა, შეგვიძლია კალგოტკის გარედანაც ავისოთ და დიდხანს არ ვიმუშავებ. მოკლედ ყველანი 29-ს მარტს მივდივარ დოტაციაში. სასარუჯი საშუალებები გვაქვს არაჩვეულებრივი. აი ხა ჩვენ კი ძალიან მოდაშია საქართველოში, ზოგადად და მთელ მსოფლიოში, ასე ვთქვათ, სოლარიუმები, მაგრამ ჩვენი მეცნიერები მიხვდნენ თან ქალბატონების, რომ ეს სოლარიუმი თვათ ჯანმრთელობისთვის ბევრად სასარგებლო არ არის, კანი უფრო მალე შრება, დაბერებისკენ უფრო საფრთხე ყოფილა. სასარუჯი საშუალებები არის. ავტო გასარუჯი საშუალებები აქვს. საოცარი. ეს არის წვეთების სახით, სახისთვის, ტანისთვის, ასევე შეგვიძლია კრემი, ახალი ვარსკვლავური პროდუქტი გვაქვს. ეს არის ლეღვის ექსტრაქტზე დამზადებული და თქვენ მოგეხსენებათ ამ ლეღვის წვენის გამო როგორი დამწრობებს იღებდა ადამიანები, მაგრამ ეს კეთილად არის გამოყენებული, ასე ვთქვათ. ლეღვის სასარგებლო სასარგებლო ატენიანებს კვებას და ძალიან კარგ ფერს აძლევს, სხეული არ წვრილდება, მხოლოდ პირველ რიგში უნდა გამოიყენოთ იგივე საშუალება, რომ მკვდარი უჯრედები მოვიშოროთ, რომ არ
მოხდეს აჭრელება, დავიტენიანოთ კანი და შემდეგ დავიტანოთ ეს ჩვენი ავტო გასაღები საშუალებით კლარენში ნამდვილად პროფესიონალები დახვდებიან და გასწავლიან ამ ყველაფერს კონსულტაციას განგიწევენ. ასევე მამაკაცის ხაზზე შეგვიძლია ისო დადრო თითქმის არა გვაქვს დრო. აი თითქმის უკვე აღარ გვაქვს დრო და თუგნებათ აი ერთ წუთში მოხდეთ ჩაი. ხო მამაკაცებსაც ძალიან ბევრი სიახლეები გვაქვს, გასაპარსი საშუალები, დამატენიანებელი საშუალებები და მოკლედ 28-29 მარტს გელოდები. ყველანი ლუტეციაში საუკეთესო რჩევებით, საუკეთესო პროდუქციით და მოხარულები ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა აი ასეთ საინტერესო რჩევებისთვის და რომც მე დაირმაც ვაღიარებთ ის რომ კლარენსი არის ნომერ 1 ბრენდი. ახლა ჩვენ ოთახზე როცა გამოვცდით, აუცილებლად გამოვცადე მინდა გითხრა ასე რომ გეწვევით აუცილებლად. დიდი მადლობა, ჩვენი ეთერის სტუმარი იყო კლარენსის ტრენინგ მენეჯერი მაია ჭიღლაძე. ჩვენ თავის მოვლის საშუალებებზე ვისაუბრეთ. მადლობა წარმატებები და კვლავ გელოდებით ეთერში. რადიო მედის დილის არხი აგრძელებს მაუწყებლობას და სულ ცოტა ხანში უკვე დიტო მარინაშვილის სპორტის სიახლეებით შემოგვიერთდება. თქვენთან ერთად ვრჩები 12 საათამდე, კვლავ მთავარი თემებით, მთავარ სტუმრებთან ერთად. დარჩით ჩვენთან, მალე დაგიბრუნდებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ